خانگی با ویسک سرپ کی دیواز ریس کامد کم؟ نه مقصد کمیل تو شی از لب. بزرگت. ام خانگی با. چند رس ساکو است لب. زندگومی ارگانوس آرومات کنیل امی تو هم. میارشی میزد لرگورت سکومونیست ما. کل سپلا تارگیل بارگو. Չմի դրես հատքմանունդա գավրից խավծ ուղատ ես կոմունիստորի պարտի իսրեք է բիդան։ Հած կացիլ է բիտադրում է մողթարիվոմ ասցլի էր եմ պարվելի դա պրոտեժերում էր խոլու դա չույնի ռետակտորիստախիտ։ Մետ հայուդանույ դամացխատ է զենտ գումորգանով է պշիտա, շինականցակ մտասրան մինիստրով շիրոմ։ Սուլած է, մեկ թամի է, ամիտով մետ հայուդանույ իղսնի ողղար պասողիս մկե բուլվաս։ Ամխանակը բավիզ գավ իտեսիտվա։ ام خانگو را میشود اکم دیراتوم هر شما خودید پردهش هرموغه بولو بدن باتان راتوم شغله میخواد در رپرسی رپول کنکاف شیرشی رو برگا میگیغس دالمالیم شغله بیسام باری Իմագրամ, առավինի ծոդավինի խավիտ։ Իծոդա, սկոլիս կոմգավ շիրիս մի դիվանմա։ Դա արգագամ խիլատ։ Դիախ։ Հատոմ։ Մեգովարի է կոչ եմ է։ Շոբլ է վիզգամու, համեց կանախոմար կոնդատ, պարտի իսմի մարդ։ Հոնդա։ Շեմդըք կագի առատ համցկնը։ Կամի առամ ագրամ շեմդըք լավ գամիչ տա ես կրծրովա։ Հոդիս։ Հիավիլիտացի շեմդըք սիխարուլից նացված ծղենա գամիչ տա։ Թելի ամխնիս կանմալով աշի, թուրմ է սուլտ ույլու Եխլասադարի ենտք ունիմ շոբլեմի։ Աղարարի են։ Դատք ուն եխլա ասետի գրզունովիտի շատի խարդ պարտի եշի։ Ադամիան է մրովլեմաց մետք իվիլի մամա գենես, ուգի ագ ես պասուղի, դա թիտք միս աղարարի են։ Ախլամ թավրովի սատավեշի չեմի թավովի սխալխի մոտիս։ Մի առամաք շուրի զիևի սուպլեպը։ Ուպրո մետից, մեմացունդա դավեղ մարոտունդաց իմիստույսրոմ սկավսի չետտոմ է վիաղարգան մե որտես։ Միթում Մարդալի այս ռոմ շոտաց ուլած է չեմի մեգովարի են։ Չու են էրտատ գավատարետ։ Չու են էրտատ գավատարետ ախալ գազրդովի սլեպի։ Ունիվերսիտետ չի վերաս է ակեշի։ Իշու ետատ մոյի ձևնը վասխորը վաշիսետ կատիոսանի ադամիանիրը որ չոտած ուլած է իղոմ։
Ახალ გაზრდობაში მეგობრებმა მას ერთ-ერთ სახელად ალალო შევარქვით. ყველაფერს წარმოვიდგენდი იმის გარდა, რომ შოთა შეეძლო ის ჩაედინა, რაც ჩვენ აქ მოვისმინეთ. მისი საქციელმე ფსიქიურ ანომალიად მიმაჩნია. ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ პასუხის მგებლობას ვერ იდებოდე პირიქით. მე ვგრძნობ ჩემ დანაშაულს. სწორად გვაქვს ჩემმა მოადგილემ. მთელი პასუხის მგებლობა მე უნდა დამეკისროს. და მე... მე ვკის... Veni să ახელი პატივცემულო. Bachana, batana. Bachana Ramishvili. Atsale. Gizinebs. Eria. Taici. Amboben tseraliao. Ah, ekhla ekhla akedan gamozvel. Shen gmerts vitamebai.
თუ არსებობენ ასეთი ლამაზი ქალები. მეგონა ბაჭანა რამიშვილი რამის უფრო ორიგინალურ სიტყვად. თუ კი მომცემთ თქვენზე მოსვლის საშუალებას, აუცილებლად მოვიფიქრებ რამე ორიგინალურს. თქვენი სახელი? მარიამი. სად მივიხართ მარიამი? სახლში, ნახვამდე. მოიწმინეთ, გაგაცილებთ. არა, მარტო მინდა ვიღრ. შენ გავიცნოთ ერთმანეთი. მეორთა ჯალის სამების ეკლესიის მოძღვარი მამა იორამ კანდელაკი გახლავართ. ეს ვაკელი მეჯღანე აფთანდი ლანუ ბული გოგილაშვილი. სალამ. გამარჯობათ. ბულიკა რაღა არის? ბულიკა? ბულიკა. ბავშვობაში ბულკის მაგივრად ბულიკას ვამბობდი ხოლმე და ბიჭებმა ზედმეტ სახელად შემარქვეს. თქვენს ეგრე დამიძახით. თქვენზე ამბობენ წერალიო. მართალია? ო, წერალი ვარ. იმ ფაქტორის გამო გივიდეთ? არ ვიცი ხმართმანი. აიცი რა. ცოტა სხვა რო ტყამდი ხოლმე, რა? ამბობენ წერლებს ძალიან უყვართ. არა, რას ბრძანებს? როგორ სულ არა? სულ როგორ არა, ხანახ. აი ეგრე, მეც არ ავთქი თუ არა სვამს როგორ აწერს ვეთქი. მაინც რა უნდეს? სამს, ოთხს. ციკას. ბოთლს. ვა, ბოთლს. მაითა ხუთი. აი ეგრე. არა. არ შეიძლება. მართალი არიან ექიმები. არ შეიძლება. მორჩა გატავდა. მე ერთი ნაცნობი მწერალი მყავდა. თვითონ ამბობდა რა, პოეტი ვარო. სულ მთვრალი დადიოდა, მე კი ყვავები დამჩხაოდა. ნუ სვან ბულიკა ნაპიტოკებს, სიბერეში დაგიტოკებსო. მართლა არ დამიტოკა ბავშვი. მერე ვა ლოხე მე ვლაპარაკობ ამ 20 ზინები ბატონო ბაჭანა მეტყობა პანტაპონი მოერია იცინოს რა გაივლია რა მალმალე მიდი მოდის ხოლმე კაცო ბაჭა დავი შენ ვარ კენზე ამბობენ რეჟიმს არიცავს, დადის. მე? ახონ გითხარით. არ მისცეთ ადგომის უფლება მეთქი. სატულზე ხო არ დააბავთ ბატონო ნოტარი? თუ საჭიროა უნდა დააბათ. ძინავს 24 საათის ძინავს ბატონო. გასაძლევ. ერალდინმა ყველაზე კარგი შედეგი მოგცა. ტკივილები. სუსტი. პერიოდულობა. თუ ღვიძავს 9:30 საათში ერთხელ. სწორედ ეგ იყო მინდოდა მომეცა ქვენთვის. თითქოს უკვე თავარ.
ماشین نمیدی اون رو بکنید خوال دیغاز گردید پالت تاوی سوپده با تو گیند گده گیموند اکمیر چیونی تو اینی نبا روگر گذنو تاوز با دونه یورم اوتیس غلو بیدو بید کاتالیکوس مدامی بکتل است تو اینی جام تلو بایی گید راگه دفت شنی لطفی ده گرد خوی ترقه بلوفت کمات خواری هسته کده ایسید ایسه اگی چونه کارا پرشوشی وارد تو اینه کیمه بچو جو خدیس گاری گا باریت گاتالی بسیب ساموت خیسه بدانو پروپ آره ماما سایی کیو سرتی کارو بیاد دستور تیس کارو بی گوا باریت چون اکیمه بسید چونی ساکمیه دروزی ادری ارگا گیرو تیس کارو بی را چه خبا جو جو خد سادا ساموت خیس ایسو پا کورم کپلی ببیدا ساد گاگم تسیب سمات خواری اس کوی بی Долги лашило. Лахуна! Лахуна! Ромели хат! Лонгат сава, лонгат са! А, мобзанди, лонгат батоно, мобзанди! Камарджова! Камарджова! Наметан ишвят сара хавигахти лонгат батоно! Лахуна, чемог лахуна! Сахина, харгамолди варахла! بزای ساکمه مخشن تنده ایمیزا شگاتون خیل چانید بطنو ساکش مبزای آیا بطنو اگر بید اگر بزنید بطنو بچه نا بوچه ده بکنه با بوشن مبزای بطنو اگر مبزای ای باقانا شونی شولیه چمی ایسر دیدم چه کرانا بزن گخمتن چمگ لخونا تیقوانی هم زبت خلص تش تقمسا بدارا جر ورگاوز لفت خیصادا اوشو بریز دیان ناس دیدی خطری مکشن لونگ از بطانو مگرم ورویزا مکسک میس تی تو نیچی رزنیلی ساموشاو هم تاش ای مگرم رگاگی چیر دامیستان روم تاش اوشو باقا ناس میچ ایرز گلاخونا میچ ایرز بدون لک هیچی از بیت ایوگینی اکی مدکو ام زفخوش تاشی توار زیقانه کارکی دا تپلی توار می اخماره دیخو بباو میکیم خیدو را پیروار مفن پنه بوری کارکی دا تپلی گیرا جادیار مخصم قوپی شنیتیم آخر که غنانس کده میچینی ای بغانه دا همیستی کده گفتی سمگی ایرس გარდეოლოგიური სალამი. ო, საქართველოს კარდიოგრამას ჩვენ ზენიჩკას გაუმარჯოს. არ ვარგა. გაუმარჯოს. გადაბრუნდი, გადაბრუნდი. თანაც ჩავიხადოთ? გადაბრუნდით. გადაბრუნდით. აბა გადაბრუნდით. اخ دیدست کنس از خوبه با کلبادونو جینی او چیلی بلی اقون زنده چاگوانه نباتی ایبادنو یارم خیلی گمکت راقا چم زگا گیر بیز دالو چولو چو تا هم پالارتاشی او گمرتو راسی زم ماما و موت مینه پیتا شینی تاو Kada brundi? Gel nemsi maç oynadı mı eri? Aha nemsi.
ხალხო, ეს თუ ნემსია, მაშ სადგისი რა არის? მომკლა რა, ყოველ დღე შენთან ვაჭრობამ, გადაბრუნდი ახლა. ო, რა კარგია, გადაბრუნდი. გადაბრუნდი. თუ ვიჯიხარ, შენ გადაბრუნდი და მე დაგარჭობ მაგ სადგის. გადაბრუნდი. სრო გუზია გასკნე, თვალს არ დავახახნე. გადაბრუნდი. მიდი. Мама, ничего. Aba bacana, kamadi bicho, kamadi filo, aba, ha, prasa jane. Arminda, glakhuna bidzir, aba. Arminda, kakso, sarsamdro, sinatorim gagdiyo da, kurepsi, karakro da tapunakna, es, akhloro khar, takhirit. Aba, bidzir jane. Bidi bicho mekhvare. Arda apeto, filo. Glakhuna bidzir, tavizda mare modis. Შენ დამასმენდიო. სოფიანი მგელივით მოსარიდებელი და საშიში ახლანაგი. თქვენს ფრთხილად უნდა იყოთ. გავიგი აქ დაწოციალობს ამ მიდამოებში. კაცო, ცეფცხილე მარდა, რას მიშველის? აბა, იარაღი არ მაქვს დაფერი. დავიდა მაგ მოუძერი მე. აჰა, ხო, ხო. ჩვენ იარაღი გიყობა. არა, მაგას გავიფიქრე, კაცო და გადაწყვით, ეს დამიტო მაგ მოუძერი, კაცო, თქვენ თოფის იყობა. დაბა. ა, გადაწყვით. კიდაკიტო ეხმარა. რომ ჩამოხვალ უნდა დაგიბრუნდეს? დაგიბრუნებ, კაცობა. ბაჩანა! წაიღეს ფილო და წააგდა ხრიძიში. ვისი ეს ბაღანა, ვერ ვიცი. აი ბაღანა ლომკაც რამიშვილის ბადიშია. აი ერთი. ესაა ჭრექი რომ ჩიდა. ეგ არის, ხუნტა მოაყენეთ ფეხზე. აი კაცი ხარ შენ, აი კაცი. ღმერთი გადაიხსი სამაგიეროს. აბა წავედით ახლა. აჩ ცენო. თუ გამაჩდეს სანმე ის შობეძაღლი, შეგვატყობი ეწოდე. ბატონო იორა, ქრისტე თუ გინახავთ სიზმარში? ღმერთის დასიზმრება არ არსებობს, ბატონო ბაჩანა. ღმერთის ხილვა იგივე გამოცხადება. ის ეცხადება ან რჩევს, ან იმას ვისი მოქცევა სურს. მე ასეთი ბედნიერება არ მგრსებია. მაშინ მე და თქვენ პროფესიების გაცვლა მოგვიწევს. რა შეასახმე? ერთი საათის წინ გამომეცხადა. ვინ? მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე. მკვდრეთით აღმადგინა. ღმერთო ჩემო, უფალო ჩემო, არიწამე. კი, სიზმარში კი ჩავუვარდი მოხლებში, მაგრამ თვალი რომ გავახილა და ისევ თქვენ და ბული გადაგინახეთ, ცოტა ეჭვმა შემიპყრო. ცოდვილო მკვდარი დაგაბრუნა, ამაზე მეტი რა გაგინდა? მიზანი ვერ გავიგე ჩემი გაცოცხლებისა, მამაო, მიზანი. დრო. რა დრო? დრო, ჟამი რომ გაგიგრძელა არსებობისა. კარა, სულ ერთი არ არის, მამაო, როდის მოკვდები, რაგე უნდა მოკვდე? არ არის სულ ერთი. არც შენთვის და არც იმისთვის, ვისი სიცოცხლეც შენზეა დამოკიდებული. დრო არის ღვთის დიდი მადლი.
თქვენ კომუნისტებს ღმერთი აქცამთ. ამიტომ არ ეცით დროის ფასი. თუ მართლა დრო არის ღმერთი, მაგას ჩვენც ვაღიარებთ კომუნისტები, მამაო. სხვადასხვის სიტყვასაც ვაფასებთ, საქმესაც და დროსაც. არანაკლებად ვიდრე ეკლესია. ტყუილია ეგ. იმდენი მედღე მეხვალია თქვენ რომ ყავთ ადამიანის მოდგმას აღმოსავლეთ. მედღე მეხვალია თქვენ რომ ყავთ მამაო. მაგდენი ვის მოსწრებია. თვით ქცეც კი ცხონებას ხალხს სიკვდილის შემდეგ პირდება. ბატონო ბაჩანა, ცხონება სულის აზრდო აუწონელი და მის მოპოვებას მთელი სიცოცხლე ჭირდება. კაცის მოპოვებას ღვთისწყალობას ეძახით. ზომაზე მეტ ხსფერს ტყავს ადამიანებს თქვენი რელიგია. სულის წაწმე და თქვენი სიტყვები, ბატონო ბაჩანა, ჩვენი რელიგიის ძირითადი კანონია: გასცე და რა მიიღო, ემსახურო და რა იბატონო. ეს ყველაფერი ლამაზი სიტყვებია, ბატონო იორამ. სიბნელე, რელიგიური სიბეცე, ინკვიზიცია, ჯვაროსნული ომები და ეს ყველაფერი მაცხოვრის სახელით. დიახ, ამას აკეთებ და ურწმუნო ქრისტეს სახელით. მორწმუნეს ამის ჩადენა არ შეეძლო, რადგან ღმერთი არის სიყვარული და არც არ თხოვლობს იმას, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. ისე კი, ბატონო ბაჩანა, ზოგიერთ პერიოდს ნუ შევახსენებთ ერთმანეთს. დიახ, დიახ, ნუ შევახსენებთ. რამდენი წლის არის, ბატონო იორამ, თქვენი რელიგია? 2000. ჩვენი რელიგია, ბატონო იორამ, ჯერ 100 წლისაც არ არის. აი 2000-ის რომ გავხდებით, მაშინ ნახოთ, ვინ უფრო მაღლა იქნება. ხალხთან, რომელსაც არაფერი სწამთ, ძნელია გამათი. გამარჯობათ. გამარჯობათ. გისმენთ, ბატონო? პირიქით. მე გისმენთ, ბატონო. უგაცრავად ვერ გაგიგეთ. მე ბეჭვეულის საწარმო კომბინატის მმართველი სანდრო მაღლაფერიძე გახლავარ. გაგონილი გექნება თქვენ ჩემი სახელი და კვარი. დიახ, დიახ, გაგონილი მაქვს. რისთვის მოგბრძანდეთ? თქვენი გაზეთის ხვალინდელ ნომერში, ბატონო ბაჩანა, უნდა გამოქვეყნდეს ფელეტონის სათაურით: კატის ტყაოსანი. სადაც წერია, რომ თურმე მე მყავს საყვარელი, რომ მე ვარ ქურდი და ვითომ თაღლით. მაგის დამწერს თქვენს ლიტმუშაკს, ამ კატის ტყაოსანის ჯღაბნის მაგივრად არეცია, რომ ვეთყის ტყაოსანი წაეკითხა, სადაც შესანიშნავად აქვს ნათქვამი ჩვენს სულუმნად შოთა რუსთაველს: ხამს მოყარე მოყვრისათვის, თავი ჭირს არ დაბრიდან, გული მისცეს გულისათვის, სიყვარული გზად ნახიდა. ანდა იქვე იგი წავა და სხვაბოლა ტურფასა საბაღნაროსა. აი, იგი წავა და სხვაბოლა. მოხსნას ხომ არ გვიბირებთ, ბატონო სანდრო? როგორ გეკადრებათ, ბატონო ბაჩანა? მე უბრალოდ მოვედი, რომ გამემხილებინე, რომ იმ კაცს, რომელიც კურირებას უწევს ზემდგომ ორგანოებში ჩემს წარმოებას, ვაი თუ
არისი ამოვნოს თქვენ სყვალინდელ ნომერში გამოქვეყნებული ამ უნიჭო პელეტონის წაკითხვა. თქვენ რა იცით რა წერია პელეტონში? ვიცი. ვიცი, ბატონო ბაჩანა. ყველაფერი ვიცი. მოვედი რომ გაგაფრთხილოთ. ამოიღოთ პელეტონი. თორემ თავი მოგეჭრება. გაუფრთხილდით თქვენს ახალგაზრდა ავტორიტეტს. ის კანი, რომელზედაც თქვენ ეხლა ზიხართ, არც ისე მძიმეა, თქვენ რომ გონიათ. მოსინჯული მაქვს, მე მაქვს კანი სიმძიმე. დღევანდელი ჩემი ვიზიტი თქვენ, ასე ვთქვათ, ცოტა დამამცირებლადაც მიმაჩნი, ასე შემთხვევაში მე ჩემს ბუღალტერს ვაგზავნი ხოლმე რედაქტორებთან. თქვენ პირველი რედაქტორი ხართ, რომელთანაც მე ასე პატივისცემით მოვედი. ბედნიერი ვარ რომ პატივი დამთ. არ გინდათ ეს ირონიზირება, ბატონო ბაჩანა? მე თქვენმა პატივისცემამ მომიყვანა აქტორებ. საერთოდ ეს ირონია ჩემი მოგონილია. ყოველად გარგავთ რომ ბატონო სანდრო. პელეტონი უნდა ამოიღოთ. არ გამო? ისეთი კაცი დაგირეკავთ რომ გამოვა. мама ღმერთმა რომ დარეკოს, არ გამოვა. ნომერი უკვე აწყობილია. იმის ამოღება სახელმწიფოს 50000 მანეთის ზარალს მისცემს. რამდენი? 50000 მანეთის ზარალს. მე დავფარავ მაგ ზარალს. მოემი ამბობს, რომ იმ ხუთი გრძნობის გარდა, რომელიც ჩვენ ადამიანებს გაგვაჩნია, არსებობს კიდევ მეექვსე გრძნობა, რომლის გარეშეც სხვა დანარჩენის ფასი კაპიკია. მაინც რა? ბული. ბული, ბატონო ბაჩანა. კიდევ ერთხელ გირჩევთ. ამოიღოთ ეს ფელეტონი. კარგი. ამოვიღებ. ეს უკვე სხვა ლაპარაკია, ასე არაჯობებს. ვისთვის? თქვენთვისაც და ჩემთვისაც. ჩვენთვის შეიძლება, თქვენთვის არ ამგონია. რატომ? ახლა ვიაგიხსნი. ფელეტონი დაწერილია პრიმიტიულ პიროვნებაზე, ელემენტარულ ქურდზე. თქვენ კი როგორც გატყობთ საშიში მტერი ხართ. ამიტომ ხვალვე გამოვიძახე ფელეტონის ავტორს და ვურჩევ გადააკეთოს ფელეტონი, რომ მასში რაც შეიძლება რელიეფურად ჩანდეს თქვენი არსი. ახლა აბრძანდით. ოდექით. თქვენ ჯერ გამოუცდელი ყვინჩილა ბრძანდებით, ბატონო ბაჩანა. ტყუილა ფიქრობთ, რომ ასე ადვილია ჩემი გაფუჭება. მე უფრო ღრმა ფესვები მაქვს, ვიდრე თქვენ გონიათ. გაეთრიათ. მიცოდეთ, როგორ მეცოდებით, ბატონო ბაჩანა. როგორ ახარ აზი? ისე ვარ, როგორც მამალი ლომი. არ დაიხრჩ. ხო, შენ ახენა ზიყავ. ისე ხოლამაზე ცოლი მყავს, ბატონო ბაჩანა. ძალიან ლამაზი. სამხებს ერთი ლამაზი ქალი ყავდათ, ისიც მე დავითრიეკავსო. ეს რა არის შენ საყვარელი? მე და ცეგენა გაგეხდებოდ. შვედაჯა. ბავშვები სად არიან? რატომ ამასთან არ მოვიდნენ? სად იქნებიან ართანდილჯა? ხომ იცით ხეშაბათია. ნესტანი ინგლისურზეა და რელიპორტები ამას. დამოიწყდა. იცით რა გოგო მეზდება мама ვიორა. სომხურიც იცის, ქართულიც იცის თავისთავად. ინგლისურიც დადის, დადის. სკოლაში ფრანგულს ასწავლიან? ასწავლიან. თუნდა ქართულიც იცის. ჩვენი მეზობის ფიზულას გოგო გვანცამ ასწავლა. მიტყაი, რომელმა მინისტრმა ეს სამდენი უცხო? ო, ბულიკა. ეს გოგო. ბიჭი? აღდი პაგანინია. პაგანინის კრიპკაზე უკრავდა ბულიკჯან. ჩვენი ბიჭი ფორტეპიანოზეა. კარგი რა შეთა.
Hoi chiar pa gan mizli khoiva. Karki, kho. Kai sa tavlia mes kripas chaveqo. Rogor sheni tqia zizise ikneba? Profesor ma mitkhra. Ert qirash pegzia vaqenib da meore qirash sakhshi gagatano. Ogun tu da gujera da tu titonat kheli shegvitqo. Damatskholebul sa kheli sheuqo. Qela tamus qrapa. Qela nems viketeb. Ai ukure erti adgis. Vai me. Vai me. Sakhshi ategete uzrdelia batona patia tkeni jirena. Sheta jan. Ama tarice antore mesiarule didi khania davitske. Hai mere, hai deha. Mai hai nake. Ah, tava ditu ara. Ah. Ko, meti rauk nangats. Amo dia. Moi te gatu khalkh nu gada. Moti gevnevi ra. Modi. Parashu. Es rakne. He, meitse. Zir simpakti. Sizmare ginahot batono bachana. Avtandil. Ezinos mamo. Magas salgemo ukwebe. Avtandil bicho. Siz mari agixtet. Zegarda itso. Alice, si s-a
Că mai mult, ți-ai zis că ne-ți căra. Margo. Margo. Te vii hărnei, ar gămă ce nila. A o tăuară. Ce-a uite, sunt năhut. Pe rângi dau tău ca să ieți hoții, mă să-ți amul. Hia, hia. Camajiva, Margo. Păi ce n-a? Fiți-o de romul cu dode. Rai, Margo, rămă gândit. Nu uite, că ce... Nu uite. Asta, titcos musel și... Ce-am purăbit mi-vlegat. Arță, cu inam mișuila, arță, arăc, mar mișuila. Aba e tine, și-am din. Am din. Beurie, Marco, beurie. Mai înțe, am din. Beurie. Oi, tita. Marco. Alo, e chimici cara. S-ai de-a nu-i lucru. S-ai de-a înzgintă. Picioz de-a uzehe. Nu găsi nimeni, Marco. Nu găsi nimeni. Ce-a bără gămâțită? Ce-a bără? E hlăt solim de șeirte. Rău, ce-am? E tu mai tășit ce-am? Камарджи. Камарджи.
სიცხეს. კარგია რომ მოხვედით. ოღონდ აიგრემ წრიში, ნუდგე ხარ თორე ბანაშვიდი მგონია. Nu găsi nimeni, Margo. Ai o țară de aici, mi-a mai pus. Pacena, abia este ultimul moment de. Pacena, ai scoa piruzi. Mi-ți de obul cali unde ai șeirt. Tore și în schoaver, gagimps. Madlu. Alalu. Alalu, e chimis mă să mă întrebe, dar... Alalu. Ai schidit, alalu, Uthar, ți-o te ești măghi cali și ești dus. Tore îmi și îmi și le dai hoțe. Adăuți. Hai schidit, me. Am să vă răsul mucți. Te-l... Mă ți-o calu, ba, mă și cam tare, bine. Pacena, ai schide, vicep zaurile. Obdandit. Gamarjobat, gamarjobat. Gamarjobat, Kalbatono. Gamarjobat, Patono Ignat. Ce mi s-a hăli să-i dai nițit? Păi, s-a hăli, vinarit, s-a hăli să-i cartelul să-i chide, dar n-a gălat tabrunebul. Ce da n-a grevi, ce da n-a grevi. Apa că e națoale mit hari rat givat. Hăuți, ai suțet schlime chideba. Rodis da gheț. Cușin. Ah, regușin. Apa s-a banigat de hăte. Kichi kivar magram chvenia bat negrad. Ak tkiva? Tia. Ak? Tia. Ak? Tia, isem tkiva rom sitsotsli agar minda. Ak telefoni visa aks. Tugladzeebs. Akhlave dareketsa straposhi. Akhlave agachten. Arga intrășeni gandrevar și ei țleba. Miu de varba de negnate. Acam de sadica ușe de luțul. Sigur de licem tu bairamu baba de negnate. Te va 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 Remli mahcho, kuzeses khalime. Agar chekho. Pichebo, kogishti sabanushi. Hari arut, pichebo. Hari arut, kogishti sabanushi. Didi madluba patono Ignate rom obdzandit da pativiecit am ubedurs. Es chei moavleoba. Ei, magram martla, ratom izagda gogirdi sapanoshi ariaroto. Es evdiani istoria patono Ignate. Tavis kortzilis dros margo tume gogirdi sapanoshi tasula. Im dros tbilishi didi tsqalidoba qopelot. Bevri khalkhe daigopa gogirdi sapanoshi. Margo gadaurcheniat, magram teli ert tseli psikhiatrul sanatoposhi dapo. Imis nadzirala sakmaro sertkhalats ar meuqitkhavs. Ase ambobi. Saatsqale ka. Adonu Ignate, ești o lebaram. Ale ar tuli amut să n-am omețit, Mariam. Mi-i trăit, ramogi, oanat, ciantat.
ანა მიხსენით ან მომკალეთ. უმარტივე 60-დან გაქვს საქმე ბატონო ბაჩან. მე ხომ მივლინებაში მივფრინა. და უბრალოდ ასეთი ჩეულება მაქვს, გაფრენის წინ ახლობელ ადამიანებს ვემშვიდობები ხოლმე. მერე მე იმ ადამიანთან რიცხვს ვეკუთვნი? დიახ. რატო? მეგრომ ვიცოდე რა გამიჭირს. ან მოჩვენება ხართ, ან სატანა. ასეც ახლა ვამბობ, ჩემგან დამოუკიდებლად მოხდა. უკვე ერთი წელია ვებრძვი თავს. პირველი სადღეგრძელო ჩემია. ბრძანეთ ბატონო. მე დღეს იმიტომ მოვედი თქვენთან, რომ დაბადების დღე მოგელოცოთ. თქვენ რა იცით, რომ დღეს ჩემი დაბადების დღეა? მე თქვენ შესახებ ყველაფერი ვიცი. მინდა მოგილოცოთ და გითხრათ, რომ ჩვენი პირველი შეხვედრის შემდეგ ყოველი დღე და ყოველი ღამე თქვენთან გავატარე. გამარჯობათ, ბატონო ბაჩანა. გამარჯობათ. გამარჯობათ, ქალბატონო. თუ ნებას მომცემთ, ბატონო ბაჩანა, ცოტა ხნით შემოგიერთდებით. დაბრძანეთ, ბატონო. მადლობთ. ალბათ ვერ მიცანით, არა, ბატონო ბაჩანა? გიცანით. მაღლაფერიძე ბეწვეულის კომბინატიდან. გადასარევი მეხსიერება გქონიათ. თუ სასაყვედუროდ მოხვედით, ბატონო სანდრო, გთხოვთ დღევანდელ საღამოს ნუჩამემწარებ. როგორ გეკადრებათ, ბატონო ბაჩანა? პირიქით, მოვედი რომ მადლობა გითხრათ. მადლობა? დიახ, თქვენი გაზეთის მეშვეობით მეტად პოპულარული შევიქმნით. თელმა რესპუბლიკამ გაიგო ჩემი სახელი და გვარი. საინტერესო წარმოდგენა ქონიათ პოპულარობას. პოპულარობა, პოპულარობა, ბატონო ბაჩანა. პოპულარობამ დაბადა ეროსტატეს კომპლექსი ქვეყანაზე, მაგრამ ამაზე სხვა დროს. ეხლა კი მინდა გითხრათ, ბატონო ბაჩანა, რომ ვარაუდი არ გაგიმართლათ და თქვენს გაზეთში გამოქვეყნებული წერილი ჩემთვის სამედისერო არ აღმოჩნდა. კაცი, რომელსაც თქვენ ფელეტონი რეაგირებისათვის გადაუგზავნეთ, დიდი პატრიოტი და მამულიშვილი აღმოჩნდა. რანაირად? თქვენი გაანგარიშებით გაზეთიდან ფელეტონი რომ ამოგეყოთ, სახელმწიფო 50,000 მანეთის ზარალს ნახავთ. მან კი ეს ზარალი 25,000 მანეთზე დაიყვანა. უმარტივესი ოპერაცია ჩაატარა. თქვენი ფელეტონი რეაგირების გარეშე დატოვა. თქვენ ამბობთ, რომ 25,000 მანეთი მან ქთამი აიღო? რას ეძახით თქვენ ქთამს? ადამიანი რომ ადამიანს ხელს გაუდის და სამსახურს გაუწევს, იმას განარუსტაველის ცნობრივი კოდექსებით არ ხელმძღვანელობთ დღესაც. აბა გაიხსენეთ, რას ეუბნება ავტანდილი ვინმე ვეზირს. 100,000 თუმანი შენ ქთამად მიითვალეო. ძალიან ნიჭიერი და საშიში გაიზვერა ბრძანდებით, ბატონო სანდრო. არ ველოდი თქვენგან ასეთ პასუხს, ბატონო ბაჩანა. მე მეგონა თქვენ ამ ხნის განმავლობაში დეზებიც ამოგივიდათ და ქივილიც ისწავლეთ. თქვენ კი ისევ ძველებურად ქივით. არიცით რას უშვებიან მამლებს, რომლებიც დროზე ადრე ქივიან? როგორ კადრულობთ, ბატონო ბაჩანა, ასეთ ნაძირავასთან ლაპარაკს? ნუ აკვებით, ბატონო ბაჩანა, დედაკაცის ვნებებს. მაკედონელმა როსკიპმა ქალებმა დააწვევინეს მეომრებს
მსოფლიოს ულამაზესი ქალაქი პერსეპოლისი. მარია! ბატონო იორამ. სულ მინდოდა და მეკითხა. რა იყო თქვენი ავადმყოფობის მიზეზი? ორთაჭალის სამების ეკლესიას ბატონო მარჩა. ერთი უძირფასესი განძი გააჩნდა. ვახტან გორგასალის თის მირანდუხტის ზურმუხტის თვლებით გაწყობილი ოქროს ჯვარი. პირველად ინფარქტი მაშინ მომეედა, როცა ეკლესიის სეიფი გავხსენე და მირანდუხტისეული ოქროს ჯვრის ნაცვლად წითელი ფოლოკი დამხვდა. ჯვარი უყვაროდ გაქრა. ერთი ქარეძარი დიაკვანი ყავდა, როგორც ჩანს მისი უწმინდური ხელიერი ამ საქმეში. მეორე ინფარქტი ბატონო ბაჩანა ამ ორიოდე თვის წინ დამემართა. ერთ სახელგანთქმულ ოჯახში მიმიწვიეს სული საცხონებლად. ინფარქტმა მიცვალებული სარეცელთან მისვლაც კი არ დამაცადა. გული სწორედ მაშინ გამიჩერდა, როცა კარი გამიღეს და დიასახლის ის ყელზე დავინახე მირანდუხტისეული ოქროს ჯვარი. რაგვარის ოჯახში ნახეთ ის ჯვარი ბატონო იორა? დამავიწყდა ბატონო ბაჩანა იმ ოჯახის გვარიც და სამყოფელიც. ამერთი ადრე თუ გვიან თავად მოხკითხავს ცოდვილს თავის მოსაკითხავს. დალეკი შენვან გალახუნა ქერკაძე ხომ ხნავს ძალა აღმართს? რა მაინც ქერმა თავჯდომარემ ჩემს მოსაკლავათა მივიდნენ ხომ? თუ ასეთი გულადები იყვნენ, რატომ ტყეში არ შემოვიდნენ? მაგრამ იცოდნენ, რომ თავის დისკოებიანად შევტენიდი იმ ავტომატებს უკანალში. განწირული კაცი სიცილია, შენ რომ მიცინი ახლა მან უცალა კიკვაზე. მაგაზე ომი რომ დამთავრდება, აი მაშინ ვილაპარო. ომი რომ დამთავრდება, ზედაცემულო მან უცერა. თუ მანამდე არ მოხხადე სული, ჩოხატაურშონ ყველაზე მაღალი წადარია, იმაზე ჩამოკიდე ფეხები. მამკალი ბარემ ში აჯრიხას გაგდებულო. ტყვია ფიქრობ გალახუნა ბატონო, ჯერ ეიღე გოდორი, გავსე ყველით, მეიკიდე ზურგზე და მიმიტანე ადგილზე. მანამდე იცოდე არ გეღირსება სიკვდილი. ვისებზი მან ჩარა უდღეურო. თქვენ გებრძვი, თქვენ ბოლშევიკებს 22 წელიწადია ბოგინობთ მამაჩემის ნასახლარზე და მამულში. გეყოთაწი, ჩვენი დრო მოვიდა. მინახარ მიჯო შენ? მე და გერმანია. მე სადა შენი გერმანია? მოა გლახუნა, მოა და იმ ხეზე, რომელზედაც მე მპირდებოდი ჩამოკიდებას, თქვენ ჩამოკიდებთ ყველას. წინ თქვენ რაიკომის მდივანს წაგიმთვარებ წითელი დროშით ხელში. რა ადრექი ახლა და გამომკერი სადა დასუ წამიღა მანუცარეთი გვარზე თუ არა? ცოცხალი თავია შენ არ სადა წამოხვები. ფუ! დაიჩოქე აბა გლახუნა და ილოცე. თუ იცი ლოცვა, მაინც ღვთისშვილი ხარ და ერთ ტარახიდან ვარ თამოზელილი. დაიჩოქე ჩქარა! ღმერთო მაღალო, თუ მე დღეს სხვა დაგი,
Marta, ești tare, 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 ești Adeki ma unchere ki guatse. Vin khar bicho. Adeki ma unchere ga taksire bulo. Vin khar bicho shem da rishtish mklo. Glakhuna var meker kade da chemi khel da una mokta shen. Ar jeste bicho. Ar sheile ba shen istana patara. Ogana is khelidan katsis sikudili. Ar mezolo. Adeki. Rogor khaginda mere katsis. Koleli shakheli ti chkhoro da iaro am koganaze. Shen. Shen rogor chkhobda sundga am koganaze. Vin gitkhra bicho ro me. Chorob da sundka. Mokdi ma unchere ki guatse. Vina harbicio shem da vinga mogzona, chem da sikudilat mit khari mai. Glakhuna var mai kerkatse. Akhna bicio. Patono Bachana. Umerto Celiaro, kada aparishin parveli kalta da gaukzele doroshen davalebisa. Rame turats upro met jams nakhobs igi am kveqanase. Met satmoebase da sigetes daste shens mir shekne kveqniarebase. Meki mtveri sheni mokhmodre gelegevedrebi. Sheitsqna ro igi. Să tu mai scanți rulii ca uscan să ghidhavat. Mie e suli ce mi da horții, ce mi misi suli sa da horții sa nanțulat. Zeu amuti amuti, nu e pare bimtas. La muzicali damsra la miu alerse mas. Miu alerse utxari rom siguaruli clas. Torem cali aitzote, da va gaui vasopis. Kangaji vata halgaz devo. Kaki marjut. Și am dat gimnaht. Acum ești la guandit. Vii pe mi-va. Vii pe care ești neva, la meschi de vasmet. Cine deva, mașar, cine deva? Da, și. Adam, mi-a luat cine deva, centa romul vii de asta puriga de jos. Ah, ara, ara. E că iar vorga. Ai, ca și de. Pedul de saxa, heda. S-a dat vădă. Ai, viciu, pedul de saxa, heda. Chiu, heda. Ce mi s-a hlia?
იქაში რო პური გახდება და მარილი. ეგ სხვა დროს იყოს, ახლა მოვბრძანი, ჩვენ დაგვეწვიეთ. ახან არისია. კარგი, მო. კარგი. კარგი. მოვბრძანდით, მოვბრძანდით. დაბრძანდით. დაბრძანდით, ბატონო. შეიძლება იყოს. მეცამახ ჩემი ხმიათ დაილოსეთ ბატონო არა არა ჯერ არ ყითა არ ყითა აბა ტურელია აბა ნახე შულო დაილოც სიმძარე გვაშორო სიტყვა მოგცეს თუთისაა დალოცილი. კაია. მართლა კარგია. სიმწარეს მოგცეს ღმერთმა და სიტკბოცა, ოღონდაც გვაცოცხლოს. სიცოცხლეს არაფერი ჯობია შვილებო. შენს დაილოცე ძალიან კარგი ისეთი ლამაზი გაუჩენი ხარ შამქნელს სიტყვა ლამაზი გექნება შულო ძიაკაცო რამდენი წლის ახარ 70 წორა ხო და ერთი მაგდენი კიდე ვიცოცხლე მართოთ ჰო თქვენ ერთმანეთს რა ხარ შულებო ხა ჩვენ ძე გიორგი ხო ძალიან გვიყვარს ერთმანეთი აქ ჯვრის დასაწერა დამოვედით მაგრამ გვდელი რომ არ არის ჯვარს მინდა გწერს ჯვრის წერას გვდელი რაც უნდა შვილებო თუ ერთმანეთი გიყვარს ჯვარს მე დაგწერ გირგვისაც მე დაგადგამთ და მიროსაც მე წაგაცხებ Aba, adekit, adekit şuraya bak. Çaş şiddet geliyor ertmanetçe, çaş şiddet. Şeni sakheli şuyo. Paçan. Şeni. Maria. Oo, kalbi sakheli ya, Maria. Şuyo Maria'm da şuyo Paçan. İz sıyanı dili, ustkveni, miyoni. İz didi mağalim zeki de, tkveni, kvirkveni. ეფეფერი ეკლესია და ჩვენი დალოცვილი მიწა იყვეს თქვენი სიყვარულის მოწმე სიყვარული იყვეს მუდამ თქვენი ცხოვრების თანამგზავრი უღლის გაწევაში არ გეღალატოთ ერთმანეთისათვის თქვენ გენაცვლე თქვენა ამი თქვენ ჩემთვის გააკეთეთ ბატონო ნოდარ იმის გადახდა არ შეიძლება ამიტომ თუ უკლებას მომცემთ უბრალოდ მეყარებით როგორც ძმა და ძვირფასი ახლობელი მადლობთ თქვენი მადლობა კი ის იქნება ბატონო ბაჩენა თუ ჩემ რჩევას მიიღებთ და შეასრულებთ გისმენთ ბატონო სიგარეტი არა დიახ ღამის თევა არა ღვინო არა ქალები არა სიცოცხლე მიოკარდის ინფარქტი ბატონო ბაჩენა მინუს ზემო ჩამოთვლილი მომძაღლობები უდრის სიცოცხლეს როდამდის ექიმო 2 წელი როგორც კანონი შემდეგი 2 წელიწადი როგორც რჩევა
შემდეგ ერთი წელი ნაგაყოფთობით. როგორც ჩანს, ერთი მძიმეავად მოყოფა ყველამ უნდა გადაიტანოს ცხოვრებაში. იმიტომ რომ სწორი ანალიზი გავუკეთოს განვლილ გზას. არა მგონია ბატონო ბაჩანა რომ თქვენი ცხოვრება განმეორებით ანალიზს საჭიროებდეს. თქვენ ასე ფიქრობთ? ყოველ შემთხვევაში გარდანას ეს შანს. ეს ორი თვე განსაცვიფრებელი აღმოჩენების დრო იყო. ისეთი რა აღმოაჩინეთ ბატონო ბაჩანა? მარადისობის კანონი. რა ბრძენეთ? ო, მარადისობის კანონი. რა კი კანონი აღმოგიჩენიათ? მას ალბათ თავისი ფორმულაც აქვს. დიახ, აქვს. ამ ფორმულის აზრი ბატონო პროფესორო იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანის სული გაცილებით უფრო მძიმეა ვიდრე სხეული. იმდენად მძიმე, რომ ერთ ადამიანს მისი დარევა არ შეუძლია. ამიტომ ვიდრე ცოცხლები ვართ, ერთმანეთს ხელი უნდა შევაშველოთ და ვეცადოთ როგორმე უკვდავყოთ ერთმანეთის სული. თქვენ ჩემი, მე სხვისი, სხვა სხვისი და ასე დაუსაბამოთ. რამე თუ იმ სხვისი გარდაცვალების შემდეგ არ დავობლდეთ და მარტონი არ დავრჩეთ ამ ქვეყანაზე.